პატარა იყო მე 13 წლის, რომ მოდიოდი ხოლმე ტირო და წამიყვანე, წამიყვანე. მეთქი ვერ ივლის წამოვიყვანე, ცოტა წამოვიდა, ჩვეულებრივად იარა, ნენელა და ბოლომდე იმის მერე სუ დამყვება და დამყვება. მამა შეგონა რომ ერთა ვიდოდი, მაგრამ წამოვედი. შველი რომ ნახე მომინდა სიარული. მომეწონა და მინდოდა რომ კიდე სხვა დროსაც მეარა. ტურისტებსაც შემოსასვლელში ვიზიტორებს აფრთხილებს რომ მამა რეინჯერია და ნაგავი არ დაყარო დაცული ტერიტორია ბირთვის. აი მახვის დადის ხან ბინოკლით იყურება შულებს ახედავს ხოლმე მელას ტურას და დავდივართ ხოლმე და დამყვება იმის მერე და არც უთქვია თუ შორი გზა ვერ წამოვა რაცხელა როცა რა დროსაც ხან გამოეპარები ხოლმე როცხელა მაინც ოდო ამ ხელა გზას დამყვება ხოლმე კარგი ხა мама როткеба მეც ვკები და ვიცხოვრ და мамას მოუყვები მოემზადება ჩაიცვევს ხოლმე წყალს აიღებს გამოუყვება ხოლმე და გავჩერდებით მე მომდევს ფეხით ზუ დამყვება ხოლმე ტორტებს ვაფრთხილებთ ვათვალიერებთ ერთად რომ დაყარონ კიოდ გაძე 5 წლის მე მინდა გავავიდე პატარა ბენჯერი და მამა საერთოდ მინდა რომ ბუნება დავიცვა აკეთ აკეთ მათი ბირთვისი რა არის? დაცული ტერიტორია. კი, რა არის აქ ძალული ბირთვიში? რა გავის და რა? კიდე. შველის მოკლა. ხის. ხის მოჭრა თევზაობა. მადი. ნადირობა თევზაობა. დიდი რო გაიძები რა გინდა რომ გამოხვიდე? რა გინდა? რატო გინდა რომ გამოხვიდე? მამას ავით შევიდე რომ ები ები დავწო. სუიზახის რეინჯერნა გამოვიდა რომ გავიზდებიო. მამასა. რო ამოდიხარ ხოლმე რა ცხოველები ხვდებიან? ველი, ტურა. ინსტეს ეს არის ჩვენს მამა ჯარიმას უწევს. სამკილოვერც ნახევარს გავდივა რო ავიდე ბირთვისში. არ ვიღლები მამასთან ერთად არულით. წარმოვიდგენია რომ გაიზდება უფრო ჩემზე უკეთესად ივლის და გაუფრთხილდება და მოულის. რა ვიცი, ყოჩაღი ბავშვია ჭკვიანია და რა ვიცი, მინდა რომ იაროს ყოველთვის და გაუფრთხილდეს ესე ბუნებას. ძალიან ბევრჯერ რომ დამყვება, უფრთხილდება ხოლმე თვითონაც და მიჩვეული ვარ ანუ ამ ესეთი მეფს როგორ ჩასვლას, ამოსვლას. ხარში უდგევარ და ყოველთვის დავატარებ და დამყავს ხოლმე სუ ველაპარაკები რა შეიძლება რა არ შეიძლება რომ უკეთესად გაიგოს და მიხვდეს ამას და ყოველთვის რო იცოდეს